მოგესალმებით. მე ვარ ხათერინა, თავის ორქიდეებთან ერთად და ესეც მორიგი ვიდეო ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. ეხლა თქვენ რასაც ხედავთ, ძალიან უცნაური თემა. ეს არის საქართველო და ნამდვილი ბანანის ხეები. თავისი პაჭუკა ბანანებით. ეცდები ხო გავარიდო. აი ეს არის თავისი პატარა ბანანები. ძალიან საინტერესო სანახავია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მე აქ ბანანის პალმების გადასაღებად არ მოვსულა, უბრალოდ მე მინდა დაახლოებით გაჩვენოთ ის გარემო, სადაც როგორც წესი სულგმულობენ ხოლმე ორქიდეები, მაგრამ ეს არის საქართველო და აქ ორქიდეები არ გვაქვს. ესეც პატარა ბანანები. რატომ ესეთი პეიზაჟი და რატომ ვიდეოს ესეთი დასაწყისი? იმიტომ რომ აი ამ გარემოში ძალიან ბევრია ისეთი მასალა, რომელიც სასარგებლოა ჩვენი ორქიდეებისათვის. ფრიად საინტერესო ლანდშაფტია. ეს არის კერძო ეზო და რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, აი ამ ყველაფრის ნახვა შეგიძლიათ საქართველოშიც. ეს არის პალმის მერქანი და ამ შვენების მასპინძელი დამთანხმდა, რომ ეს ყველაფერი მომეცალა. ეს არის გარემო, რომელიც ორქიდეებისთვის ფაქტიურად მშობლიურია, თუმცაღა სპეციალური დამუშავების გარეშე, რა თქმა უნდა, ამის გამოყენება პრობლემატურია. ესე ზედაპირულად ავაცლი ქერქს, მერე გავაშროთ. ზედაპირულად ავაცლი ქერქს, გავაშროთ და იქნებ რამეში გამოვიყენ. ესე იგი, ჯერ მოვაგროვე ფოტომასალა სფაგნუმის, რადგან როგორ გამოიყურება, და შემდეგ უკვე გადავწყვიტე მენახა ნამდვილად ის ბუნებაში როგორ გამოიყურება და ასე რომ ვთქვათ, ოპერაცია დამნაშავის ძებნა დაწყებულია. ეხლა მე ვარ ნამდვილ ჭაობებში, ნახოთ რა გამომივა. თუმცა ლანდშაფტი ისეთი შთამბეჭდავია, ეჭვი მეპარება, რომ მე აქ რამე ვიპოვო. აი ეს არის ჭაობები, სადაც ხარობს ფაგნუმი, სხვა ხავსები, ტორფის სხვა კომპონენტები და მათ შორის ადგილობრივი აბორიგენი ორქიდეა, რომელსაც ეწოდება ჯადვარი. ახალი ნაწვიმია და ეს ხავსი დილის სხივების შუქზე ლივლივებს ძალიან ლამაზად. და როგორ ხდება ხოლმე? ერთი რაღაცით გატეცებული, მე მგონი ნელ-ნელა გადავერთე მეორე რამეზე და ეს არის ხავსები. ასე რომ მეგობრებო, სხვადასხვა ხავსი არსებობს, მათი გამოყენება შესაძლებელია სხვადასხვა დანიშნულებით. ორქიდეებისთვის შეიძლება როგორც დეკორი, შეიძლება როგორც გრუნტის შემავსებელი ნაწილი. ყველაფერს თავის დანიშნულება და ფუნქცია აქვს. აი ამ ხითვა რახთოვანებული ლამაზესი ხეა, ხავსებით, სროებით. ხო, ორქიდეებზე ვსაუბრობდი და ხავსებზე. ხავსების გამოყენება შეიძლება სხვადასხვა დანიშნულებით. იდეაში მაქვს, რომ ეს სუროც წავიღო, იქნებ წვანეთ შევინახო თუ გახმა როგორც დეკორი და გავალამაზო ჩემი პატარა ტროპიკული გარემო. ეს არის პირველი სერიოზული წინააღმდეგობა, რომელიც გადალახვაც მომიწევს, არ ვიცი როგორ. აშკარად ჩემი არ ეშინიათ და აშკარად ტერიტორიის დატოვებას არაპირებენ. მარცხნივ ჭაობია, მარცხნივ ჭაობია და შუაში ეს სამი ლაღი არსება მიღობავს გზას. ნახოთ რა გამოივა.
Gadi. Gadi. Так. Ჭაობები ნახია, მართალია, მაგრამ ეს რაღაც გასაგული. ლანდშაფტია და ვეცდები საინტერესო ადგილამდე მივიდე. წინაღობა გადალახულია. ვაგრძელებთ გზას. დამნაშავის ძიებისათვის. შეიძლება ხავსის მოძებნა თუ არა ბუნებაში, თუ არა ხეზე და აგერნახე ძალიან ლამაზი ხე. მთელი თავისი ატრიბუტიკით ხის სოკო, ხავსი, სურო. მე კონკრეტულ შემთხვევაში მინდა ხავსი და ბუნებრივია ძალიან ფრთხილად. ისე რომ ხე არ დამიზიან და სამ ხავს აღიღებ. ძირითადად ეს ხავსი გამოიყენება დეკორისათვის. ძალიან ლამაზია. ესეთი რამის გაკეთება რო შეიძლებოდა, ეს თქვა და აქვე სადღაც ორქიდეა ძალიან კარგი იქნება. ვიფიქრებ ამაზე. შესაძლებელია ამ სოკოს მოპოვებაც. ისე რომ ხე არ გავაფუჭო. და მინდა ეს ხავსი გამოვიყენო დეკორისათვის. არ გამოდგება ესეთი მწვანე ტყის ხავსი დახურულ სისტემაში, გრუნტში, რადგან იწყებს ლპობას. და შეიძლება აი ამ ყოლაფერს რაღაც პატარა წვრილ ფეხობა მოყვეს. ამიტომ მაინც ჯობია ფრთხილად. შესაძლებელია ხავსის ისეთი შენახვა, რომ დარჩეს მწვანედ, მწვანე ფერი შეინარჩუნოს, გახმეს, ან შევინახოთ ცოცხლად, როგორც ვამბობ ხოლმე. რა კი, ეს ცალკე თემაა. შევეცდები, რომ ცალკე ჩავწერო ხავსის შესახებ. ახლა ვეცდები, ეს მერქანი გამხმარია, მოვაძრო თავის ხავსიანად, ძალიან ლამაზი რაღაცა გამოა დეკორისათვის. კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ხავს წავაწყდი. მწვანე, შესანიშნავი ფერის, მაღალი. ძალიან გავს ფაგნუმს, თუმცა ეჭვმა აქვს, რომ ეს ფაგნუმი არ არის. მაინც წავიღებ. საქმე იმაშია, რომ სხვადასხვა მცენარეებს კანონი იცავს გარკვეულ ტერიტორიებზე და ჩვენ როგორც კანონმორჩილი მოქალაქეები ვცდილობთ, რომ მოვიდეთ ჰარმონიაში მიღებულ ნორმებთან. შესაბამისად, ძიების პროცესი ცოტა გაგვირთულდა. არ ვიცი ეს რა ხავსია, თუ ვინმე მიცის, დამიკომენტაროს. წავიღებ ამ ხავს ბუნებრივია და შევეცდები მწვანედ შევინახო და გამოვიყენო დეკორში. თუ როგორ შევინახავ მწვანედ ამის შესახებ, მე ვიდეოს ჩაწერას ვაპირებ. თქვენ თუ გაინტერესებთ, გამოიწერეთ ჩემი არხი ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ, მხოლოდ ერთხელ სიტყვა subscribe შეგიძლიათ გააქტიუროთ და YouTube-ი ავტომატურად მოგცემთ ინფორმაციას, რომ აი არის ახალი ვიდეო დადებული. ასე რომ ხავსების შენახვის შესახებ უკვე მრავალი სხვადასხვა სახეობის ხავსი მაქვს, მე ცალკე ვიდეოს ჩაწერას ვაპირებ. განათების პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ მაღალ ჭაობნაში მიწევს კვლევა ძიების წარმოება. აი ესეთი სილამაზია ეს ხავსი. ქათიბივით სასწაულად ლამაზი. ამგვარაქს მე ხელს არ ვახლებ. მიდე შეხედეთ, ძალიან ძალიან ლამაზი და წვიმის წვეთებიც კი არის. მაგერ დაბლა შენახული. ანუ ეს ხავსიც როგორც ჩანს საკმაოდ კარგად იკავებს ტენს. აი ისიც, ეს არის მეგობრებო ხავსის ფაგნუმი, ნამდვილი წვანე ხასხასას ფაგნუმი. საოცრება. ესეთია თუმე ის წვანი. ხელი შეხებაზე არის.
აბსოლუტურად წყლით გაჟღენთილი. აი მეგობრებო, როგორი გრძელი, რაღაცნაირი ფოთლებივით აქვს. მეგონა რომ სპეციფიკური სუნი იქნებოდა, მაგრამ სპეციფიკური სუნი ნამდვილად არ არის. Ну ჭაობში ჩაულებრივი ჭაობის სუნია. არის გაჟღენთილი. გუში მწვიმდა და ეტყობა რაც დენი იყო შეიწოვეს. ბევრია აქ საკმაოდ. ისეთი ბალიში ვიტრბილია ფეხის დადგმაზე. არის მონაცრისფრო და არის მწვანე. მონაცრისფრო ძირითადად არის ჩრდილებში. ძალიან ბევრია ხის ჩრდილშიც. მოკლედ დამნაშავე ნაპოვნია. ეს არის ადგილობრივი საქართველოს ტერიტორიაზე არსებული ხავსის ფაგნომი. ნამდვილი ჭაობის ხავსი ფაგნომი. ეს პატარა მონადირე ცენარეები, პატარები საყვარლები, ბრაზიანები, აგრესიულები ელოდებიან თავიანთ მსხვერპლს. ჩემი თითი მათ ნამდვილად არ გამოადგებათ. და მე მგონი ერთ მწერის ყავს დაჭერილი, აგერ აი ამას. საყვარელი. ძალიან პატარა ცენარეებია. და როგორც ჩანს, ეტყობა ნადირობის შესანიშნავი დროა. გაშლილი აქვს თავით ფოთლები და საცეცები. და ელოდებიან მორიგ მსხვერპლს. აი ესეთი მრავალფეროვანი და ლამაზი შეიძლება იყოს ჩოლებრივ ხის მორი. აქაც ხედავ ჩვენ ხავსის საფარს, სუროს, ჟაველას და ძალიან ლამაზი კომპოზიციაა შეკრული. ჩანაფიქრი მაქვს, რომ მსგავსი რაღაც გავაკეთო ორქიდეების თანამონაწილეობით. რა გამომივა ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ცდად ნამდვილად ღირს. როგორც თქვი, ძალიან ბევრნაირი ხავსი შევაგროვე. თავიდან მეგონა რომ იყო სხვადასხვა ტიპის ხავსი, იმიტომ რომ სხვადასხვა სისქის არის, სხვადასხვა სიმაღლის. შემდეგ ესეთი დასკვნა გავაკეთე, რომ ეს არის ერთ და იგივე ხავსი, ხის, ტყის, ესე რომ ვთქვათ, ლათინური დასახელება, მართალი გითხრათ არ ვიცი. თუ ვინმეს დაგაინტერესებთ, შეიძლება მისი ნახვა ინტერნეტში. და ეხლა გავაკეთე დასკვნა, რომ ეს არის ერთ და იგივე ხავსი, ოღონდ გამომდინარე იქიდან, თუ რომელ პირობებში, როგორ პირობებში იზრდება, როგორი ტემპერატურა, როგორი ტენიანობა, აქვს სხვადასხვა სიმაღლე, შეფერილობა და სხვადასხვა სისქე. მოკლედ, ძალიან ბევრნაირი ხავსი მაქვს. შემდეგი ვიდეო იქნება იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება შევინახოთ ხავსი ცოცხლად და როგორ შეიძლება შევინახოთ ხავსი გამხმარი სახით. იქნება ეს მწვანე ფერის შენარჩუნებით თუ მის გარეშე. ესე იგი, ნელ-ნელა ერთი ხიდან მეორეზე ვინაცვლებ და გაოცებული და აღფრთოვანებული ვრჩები იმ ორიგინალურობით და იმ განსხვავებული დიზაინით, ესე რომ ვთქვათ, რომელსაც ბუნება ქმნის და გვთავაზობს. კიდევ ერთი უზარმაზარი ფიჭვის ხე, რომელსაც ხავსიც აქვს, სუროც აქვს. მოკლედ, ამ ხედებმა, პეიზაჟებმა და ასეთმა დეკორმა იდეებით ამავსო დამხუნძლა. ვცდი, რა თქმა უნდა, გადავიღებ, რა თქმა უნდა, თუ რაიმე ესეთი ღირებული გამოვიდა, აუცილებლად გამოვაქვეყნებ YouTube-ზე. და ერთი გატაცები და ნეჭვი მაქვს, რომ ვინაცვლებ მეორე გატაცებაზე. ორქიდეებიდან ნელ-ნელა ვინაცვლებ ხავსებზე. იმიტომ რომ ეს იმდენად მრავალფეროვანი, იმდენად მიკრო და იმდენად მდიდარი სამყარო აღმოჩნდა, სანამ ხავსებს ვაგროვებდი, რაღაცნაირად მივხვდი, რომ ალბათ ამ სამყაროში ჩახედვასაც სჭირდება რაღაც გარკვეული მომზადება, ესე რომ ვთქვათ, და ძალიან ბევრ საინტერესო რამეებსაც აღმოვაჩენ. ვნახოთ აქედან რა გამომივა. ორქიდეებიდან ხავსებზე, ესე რომ ვთქვათ, მე რამოდენიმეს შევაგროვებ. ისევ ეს ახლა ვეცდები, რომ მერქნიანად, აი ესეთი ფორმის ავიღო, ისე რომ ხეები არ დავაზიანო.
თუ ადვილად ძრება მაშინ აქვს აღებას აზრი ამავე დროს აუცილებლად უნდა დავათვალიერეთ იმიტომ რომ წრულფეხობა სხვადასხვა წერები შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს და გასაგებია და აუცილებელია რომ ეს უნდა დამუშავდეს მომავალში რომ შემდეგ რაღაც ინფექცია და დაავადება არ შეუტანოთ ჩვენს მცენარეებს მეგობრებო ეს ვიდეო მინდა აქ დავასრულო მინდა ვთქვა რომ სხვადასხვა სისქის სიხშირის სიმაღლის ხავსები ავაგროვე ვარ ფრიად კმაყოფილი და ფრიად მოტივირებული და დაინტერესებული რომ მომავალში გავაგრძელო ჩემი შემგროვებლობა და პლუს ამას ნელ-ნელა უკვე სპეციალურ მასალასაც გავეცნო ხავსების შესახებ. ეს სამყარო არის საკმაოდ მდიდარი, პატარა და ნაირფეროვანი. დროებით გემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ ნახოთ მორიგი ვიდეო ხავსების შენახვასთან დაკავშირებით და მომავალში ასევე ვიდეო ორქიდეების დეკორატიული გადარგვის თუ სისტემის შექმნასთან დაკავშირებით. ამისათვის საკმარისია ქვედა მარჯვენა კუთხეში ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ დააჭიროთ სიტყვა subscribe და ზარის სიმბოლოს. მაშასე გამოიწერეთ ჩემი არხი, გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდება და ასე სამყარო ერთად გავხადოთ უფრო ლამაზი.